საქართველოს ისტორიის გადამტეხი არჩევნების დღე გვიახლოვდება. Და ჩვენმა მოქალაქეებმა უნდა მიიღონ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის მომავალს. Და ამას ყოველდღიურად ვხედავთ უფრო და უფრო ნათლად. ეს არჩევანი განსაზღვრავს იმას, იქნება თუ არა ჩვენი მომავალი ევროპა, თუ ვიქნებით რუსეთის გავლენის ქვეშ. ისკენაც გვიბიძგებს ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ 26 ოქტომბერი არის არა მხოლოდ ჩვეულებრივი არჩევნების დღე, ამას არ ვიცი რამდენიმეჯერ გავიმეორებ, რამდენიც საჭირო იქნება. ეს არის მთავარ არჩევანის დღე, რეფერენდუმის დღე. ვარჩიოთ სუვერენიტეტი, თავისუფლება, დამოუკიდებლობა და ევროპული ფასეულობები, თუ დაუთმოთ ჩვენი მომავალი რუსეთს. დღეს არჩევანი ერთია, ან ევროპა, ან რუსეთი. Да ჩვენ ეს ქვეყანა არავისთვის არასდროს დაგვითმია და არც არავის დავუთმობთ. ეს არჩევანი ჩვენი ერთობლივი პასუხისგებლობაა ყველას. Да ამ პასუხისგებლობას ვერ გავექცევით და ვატარებთ სამომავლოდ. Მე ჩემწილ პასუხისგებლობას ბოლომდე ავიღებ და შევასრულებ. Да ხელშეუწყობ ყველა პროევროპულ ძალას. Ამისთვის სწორედ შეიქმნა ქარტია და ქარტიის შესრულებისთვის დადებული ერთობლივი პირობა და ამით ევროპის გზაზე სწრაფი და ეფექტური დაბრუნების სამოქმედო გეგმა ერთად დავხაზეთ და ერთად შევასრულებთ. ეხლა საჭირო არის კიდევ ერთი რამ, რომ ოპოზიციური ამომრჩევლისთვის არჩევანი გავამარტივოთ კიდევ. პოზიტიური მესამე ცენტრი, რომელსაც ელოდება გადაუწყვეტელი ამომრჩევლი და რომელსაც უნარი აქვს გააჩინოს საზოგადოებაში სრულ მობილიზაციისთვის საჭირო მუხტი. მე ამის იმჯერა და ამიტომ მონაწილეობა მივიღე ყველასთან კონსულტაციებში და მზად ვარ, როგორც ნეიტრალური მხარე ამ პროცესს ხელი შეუწყო. გადაწყვეტილება კი ორი პროევროპული ძალის, ერთის მხრივ გაერთიანება ძლიერი საქართველო და მეორე მხრივ პარტია გახარია საქართველოსთვის მათ ხელშია. Вимедовнеп, რომ ქვეყნისთვის ესოდენ მნიშვნელოვან ეტაპზე შეძლებენ გადადგამის ნაბიჯი, რომელიც ამომრჩეველს მეტ სიცხადეს, მეტ გარკვეულობას და მეტ ძალისგანს მისცემს. ნაბიჯი, რომელიც ასევე დაარწმუნებს ამომრჩეველს, რომ შეუძლიათ პოლიტიკურ პარტიებს ქვეყნის გადარჩენის გულისთვის ბევრი რამ დათმონ და უმნიშვნელოვანესი როლი ითამაშონ ევროპული მომავლის გადარჩენაში, რასაც არავინ დაუვიწყებს მათ. ამიტომ მივესალმები დღევანდელ ერთის მხრივ მამუკა ხაზარაძის საჯაროდ გამოთქმულ მზადყოფნას და ასეთივე მეორეს მხრივ მზაობას, ვიცი რომ არსებობს გიორგი გახარიას მხრიდან. საარჩევნო კალენდარი ძალიან ცოტა დროს გვიტოვებს საბოლოო გადაწყვეტილებისთვის. ამიტომ ხვალ ორბელიანების სასახლეში ვეპატიჟები ორივე პოლიტიკურ ძალას, რათა მოლაპარაკებების ბოლო ეტაპი დაუყოვნებლივ გაიმართოს. ჩემი სრული მხარდაჭერა და მზადყოფნა, რომ ეს პროცესი წარმატებით დასრულდეს და მივიყვანოს გამარჯვებამდე. საზოგადოება დარწმუნებული ვარ, თქვენგან სწორედ ამას ელოდება.